გუნდების კაპიტნებს. ერთი საინტერესო ფაქტი, დღეს დინამო თბილისი 23 თებერვალი დინამო თბილისი იუნკერებს მიაგებს პატივს, მათ თავენთ მაისურზე დაიტანეს იმ იუნკერების სახელები, რომლებმაც ქვეყნის თავისუფლებისთვის მაშინ თავი გაწირეს და აი ასე გამოხატა დინამო პატივის შემა იუნკერების მიმართ. ხედავთ ორივე კლუბის შემადგენლობას და მოკლედ ველოდებით დღევანდელი შეხვედრის მთავარი არბიტრის სასწაულს. მოგეხსენებათ, რომ დღეს კიდევ ერთ საინტერესო ფაქტია სუპერთასთან დაკავშირებით, რადგანაც ქალი არბიტრი განშის შეხვედრას გვერდითა არბიტრი იქნება დღევანდელი შეხვედრის, ასე რომ ამაზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ. საქართველოს სუპერთასზე პირველად ხდება მსგავსი რამ და მთავარ არბიტრს გიორგი გიგაჩეიშვილი, რომელიცაც იხსნება რა თქმა უნდა. რეალურად ახალი სეზონი საქართველოს ჩემპიონატი, ზოგადად ქართული ფეხბურთის, იმიტომ რომ აი ამ მატჩით უნდა დაიწყოს სეზონი, რომელიც იმედია იქნება უკეთესი ვიდრე წინა და ვიდრე ფაქტობრივად სავსე და იმედია გულშემატკივრობა დღეს გუნდებს არ მოაკლდებათ. იწყება უკვე შეხვედრა, გისურვებთ სასიამოვნო კარგ სანახაობას, კარგ შეხვედრას და არამხოლოდ ამ დაპირისპირებას, არამედ მთლიანად გამორჩეულ სეზონს 2021 წლების. უშუალოდ ეროვნული ლიგა დაიწყება შემდეგ კვირას, უკვე 29 იყოს მოედანზე და მსაჯობდეს ესეთ მნიშვნელოვან შეხვედრას, თუ უფრო მეტნი იქნებიან, მით უკეთესი, ხო? ბენიო შეცდა ამ ეპიზოდში, კარგი შანსი აქვს გოშტელიანს, შეიძლება ანგარიშის გახსნა და პასკოძის სეივი შეცდომა. ესე კარგი, კიდევ ერთი შანსი და ისევ გადარჩა. სარიელი კარგიდან გამოიტანეს და რა ხდება? ბრავო როი პასკოძეს. სასწაული მომენტი დინამოს კართან და გაიტანა დინამო ბოლო წუთზე იმ შეხვედრაში და ნუ აი ეს დინამო იყო მართლა არაჩვეულებრივი პირველ წრეში საოცარ ფეხბურთს თამაშობდა გასაგები მიზეზების გამო პენალტი ინიშნება დინამოს კარის მართულებით მე მგონი მართალია აქ არბიტრი ამდენად გამოჩნდა აი გუძე პირველი იყო სწორი საბურთალოს გაბედურთელიზე როინ კვასხვაძე კოხრეიძე გამორბენი და არტყა და გაიტანა შიაგორა და საბურთალო დააწინაურა ამ დაპირისპირებაში იგებენ შეხვედრის სტუმარი ნომინალური სტუმრები დღევანდელ დაპირისპირებას. ოხრეიძემ ძალიან მარტივად გაიტანა მე-14 წუთზე გაიხსნა ანგარიში. საბურთალო მოდიოდა აქეთკენ, კარგი თამაშით შეტევით და წეღან გადაურჩა გოლი. ამჯერად უკვე ვეღარ. გიორგი ოხრეიძემ გაახსნა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში და კარგია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სტრაფი გოლი პრინციპში ვნახეთ, დინამოს ახლა შესატევი ექნება და წესით არც საბურთალოა ის გუნდი, რომელიც აქცენტს გააკეთებს გინა თუ არა იმაზე, რომ ეს ანგარიში შეინარჩუნოს, ასე რომ კიდევ უფრო უკეთესი თამაში უნდა ვნახოთ ამის მერე. ამის იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში. გიორგი კოხრეიძე, ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი ეროვნული ნინოა ჩააგდო ბურთი საჯარიმოში და გადარჩა ამ ეპიზოდში საბურთალო გაშვებულ გორიდან. ულამაზესი გოლი გაიტანა კოხრეიძემ, რომელიც აგრძელებს თამაშს და არაფერი სერიოზული არ იყო. კიდევ ერთი შეცდომა დინამოელებს. შეცდომა ამჯერად აკლოშეშვილი თამაშობს კარგად, გრძელდება შეტევა ევინტერა, საჯარიმოში შევიდა, კარგი პასია და არ იყო თამაშ გარემოება, ხო, ცოტა ყურადღეიძე. კარგად თამაშობს. მოაკვატრო ბოჭკინი. აბა პასიც გავიდა ალთუნაშვილი და არტყა და არ გამოვიდა ეს დარტყმა შეეძლო მეორე გოლში. დინამო მოაწყვის. ჩვენიერია ეს გრაფიკული გამოსახულებაც. ყველაფერი სტატისტიკური მონაცემები ყოველ შემთხვევაში. გვაქვს ეკრანზე სახიფათოა ეს. სტანდარტი რა კარგი მცდელობა იყო დარტყმა კიდევ ერთი. ბრავო კუპას ჩაწოდებს მოხვა ეს ყველაფერი სწორედ. აქ ნინუო შეცდა და გიორგი კოხრეიძე ბურთთან. რბილი პასი საჯარიმოში გავიდა. ძალიან მაგარი გადაცემა. რა უყურადღებოდი თამაშა ამ ეპიზოდში ბენიოს. საფათო სტანდარტი კვასხვაძის კართან. ჩაწოდება საჯარიმოში, რომ კვასხვაძეს მიუვიდა ბურთი. უნელთან, მაგრამ ისევ უკან პასი, ხო? დინამო პრომეთ გადაცემას აკეთებს უკან. ნინუა კიდევ ერთხელ დაკარგა ბურთი ნიკა ნინუამ და ლევან ყენიას სივრცე აქვს. შევიდა საჯარიმოში, პასი გააკეთა, გაუმართლა აქ საბურთალოს, დარტყმამდე უნდა მიიყვანოს აქმე როგორმე. ალთუნაშვილის დარტყმა. არა, ესეც დაიბლოკა. გადარჩა, გადარჩა რეალურად. ჩემპიონი გუნდი არ არის, ის გუნდი არ არის, რომელიც გახდა ჩემპიონი რეალურად. ჩაწოდება საჯარიმოში, სახიფათო ეპიზოდი იყო, კუთხური გაგრძელდება ეს შეთ. მათი გუნდი მოიგებს საქართველოს სუპერთასს. გაისმის კი ბატონო სასტონისმა და საბურთალო საქართველოს სუპერთასის გამარჯვებულია. პირველად ამ გუნდის ისტორიაში მათ შეძლეს და მოიპოვეს საქართველოს სუპერთასი და საბურთალო გახდა კიდევ ერთი გუნდი ქართული ფეხბურთის ისტორიაში, რომელსაც
ქვეყნის ფარგლებში რა ტიტულებს თამაშდება, ყველაფერი მოგებული აქვს: თასი, ჩემპიონობა და სუპერთასი. რა შეეხება თემურ შალომბერიძეს, მას თასი და სუპერთასი აქვს მოგებული. მეორე ტაიმში მომენტი ვერ შექმნა, საერთოდ ვერც ერთი მომენტი ვერ შექმნა. და მithumetes როცა მე-14 წუთიდან მოყოლებული აგებდა, არაფერზე არ არის ლაპარაკი საერთოდ. საბურთალომ სწორი თამაშით გადასცემს ამ თასს საბურთალოს გაგიმარგველაშვილს, გაგიმარგველაშვილი და საბურთალო 2020 წლის სუპერთასის გამარჯვებულია. უოცავ თბილისის კლუბს, ეს არის მათთვის პირველი ტიტული სუპერთასზე და როგორც გითხარით, უკვე შეკრეს ეს სამეული, ქვეყნის ჩემპიონობა, ქვეყნის თასი და ქვეყნის სუპერთასია. ეს ახალგაზრდა გუნდს, ხო?